ხალხო, მოусმინეთ ეხლა, გეხვეწებით, რაც ხდება მოусმინეთ. აი თქვენი თვალით მოусმინეთ. აი თქვენი თვალით მოусმინეთ ეს ტელეფონი. ის ტელეფონი. აქ მთელი ღამე ზარები არ აწყდება. აი ამ ტელეფონზე ზარები არ აწყდება. ესე იგი მე როგორ გამოდის? ან დასვენება არ მინდა, ან ჭამა არ მინდა, ან ჩემე და ჩემ მეუღლეს არ გვინდა ჭამა, ან აბანოში შესვლა არ გვინდა, ან სადმე გასვლა არ გვინდა. ეს რა წესია ხალხო, მე ვერ გავიგებ. ესეთი მდგომარეობა ვის ექმნება? ჩვენ ოჯახი შევქმნებით, სიმშვიდე გვინდა, ნორმალური ცხოვრება გვინდა, პირდაპირ მინდა ვაღიარო. ჩვენ ვისაც საჭირო ჩავთვლით, ჩაუწერთ იმას სიმღერებს. ეს როგორ არ ხდება მართლა? განა თქვენ თავზე ხო არ წახვედით ბოლო-ბოლო, ვერ გავიგე მე. ჩვენ შევქმნით ოჯახი. ჩვენ ვართ ბედნიერად, ვცხოვრობთ კარგად, ტკბილად. რა ხდება ვერ გავიგე, მთელი დღე და ღამე აფეთქებულია ოთხი ტელეფონი. უარესი მოხდა რაც გავთხოვდი. ალო. ქეთი როგორ ხარ? ქეთს მეუღლე ვარ. მოусმინეთ, აი ეხლა მოусმინეთ. ხო, კი, კი. გაიგე, ჩემო საყვარელო ადამიანი. ჩემო ვაჟკაცო ადამიანო, ჩემო უსაყვარლესო კილოთა. გაიხარე, გაიხარე, გაიხარე. გენაცვალე, გენაცვალე, გაიხარე. ნო. გენაცვალე, რატო მინდა რომ გაუსწორო ქეთის და გახარებული მყავდე? აბა რა, მასწავლებელი ვეძახი მე, მასწავლებელი. ჩვენ კი ტვინი გადაგვიბურღეს გოგო, ტვინი. აღარ შეგვიძლია, ხან ვინაერ ეკავს, ხან ვინა დასვენება ჩვენ რა არაფერი, ჩვენ არა გვაქვს. ჩვენს მეტი მომღერლები აღარ არიან ხალხო, ვაიმე. აღარ არიან მომღერლები, აღარ არიან ვინ, ვაიმე, არ ვიცი რა. გაგვაბეჩავეს. ხო, კი, კი. გაიხარე, მადლობა ჩემო. ღამე 9 საათამდე, 6-მდე ზარები არ აწყდება, ღმერთო. დილის 6-მდე ზარები არ აწყდება, დილის 6-მდე, მეგობრებო, დილის 6-მდე. მოლოცვები, შეკვეთები. არა, ოქრო, არა, საქართველოს წვერს სულ აცინებ და ვამხიარებებ. ნეტა როგორც მე ჩემი ქმარი მაცინებს, მაბედნიერებს ისე. ვაიმე, აი იმ ხალხმა გადამღალა, გოგო, მოიყვა აბა. გამარჯობა, გენაცვალე. ვაიმე, აღარ შემიძლია დაუ, აი გეფიცები, ალალად გეუბნები. საპირფარეშოში ადამიანი ვერ გასულა, აბანოში ვერ შესულა, ილს ზარი, ზარი, ზარებზე შემოდის. ჩვენ ვეღარა ვსუნთქავთ უკვე ისე ვართ. ბევრი გქონია შენ, ქეთო. ეს რა ბიჭი იშოვე, როგორი შენიანი, როგორი მუსიკოსი, როგორი ხმა, როგორი მიხარული. აო, აი ბოლოს გამიმართდა მართლა. გამიმართდა. გამიმართდა მართლა, კარგად შევეწყეთ, უგებთ ერთმანეთს, გვიყვარს ერთმანეთი და სიმღერაშიც რო ერთმანეთს ავყევით. არ გიმართდა რა ბოლო კევანი. ამყვა. ჯერ რა, თქვენი ვიდეოებით მეწყება და მიმთავრდება დღე. ბებია მყავს წესოკი, აქვს ცოტა შაქარი აწუხებს და თქვენ ვიდეოებს რომ მოისმენს, ქალი დაფრინავს. იმიტომ არის გენაცვალე რომ აფეთქებულია ტელეფონი დილიდან რომ ჩაირთვება, აღარ გამოირთვება. აღარ არსებულია ტელეფონი გამოირთვოს. სადმე წავიდეთ, მოვიდეთ, სულ ჩვენი ტელეფონების ზარი ესმის საზოგადოებას. თქვენი ზარები, თქვენ გენაცვალე, თქვენნაირი ვარსკვლავები საქართველოს არა ყავს ქეთი და იმიტომ შენ ახარ ვარსკვლავი, საქართველო ფეხზე ვარ იცოდე და აბა თქვენ მე სულ მიხარია თქვენ დანახვა რა. გაიხარეთ, გაიხარეთ, აგი დეიდაჩემი დეიდაჩემაც მოგიკითხა, ხო მაიკო ქეთი ჩვენი. გაიხარეთ, გაიხარეთ აბა. ილოც, ვაიმე, გენაცვალეთ. აი ესე, აი მეგობრებო, ხედავთ? ზარები, მოლოცვები, მოკითხვები, ფეხზე დგომები ევროპიდან, საქართველოდან, სულ ქეთი ურჩა. ქეთი ხო იყო მსოფლიო დონის ვარსკვლავი. ეხლა ჩემი მეუღლე გახდა კიდე მეორე. ახლა მესამე ბავშვი თუ შეგვეძინა. თუ ბავშვი შეგვეძინა, ახლა ის ჩაემატება და შედგება უკვე დუეტური ოჯახი. აბა. მაიმას გაუბურღავენ ახლა ტვინს მერე. ვაიმე ღმერთმა დაგლოცოთ. სიკეთე, სიხარული არ მოგაკლოთ დედა ღვთისმშობელმა. დედ ასე რომ შეგაყვარეთ თავი, ასე რომ ფანტასტიკურად დაფანატიკებულები ხართ ჩვენზე და დაჰიპნოზებულები ხართ და გაგიჟებულები ხართ, ჩვენც ვამაყობთ თქვენით, მაგრამ ეს დალოცვილი მოგვეცით საშუალება ცულ ქმარს, რომ ან საჭმელი შევჭამოთ, ან ყავა დავლიოთ. ან ვისაუბროთ ოჯახში. ჩემი მეუღლე იძახის, როგორც კი დავიწყებ ჩემს მეუღლესთან საუბარსო, ზარი არ მაცდისო. ან ის უთხრა, ან ის უთხრა, ან ის. მადლობა ყველას, ძალიან გვიყვარხართ, მაგრამ ცოტა შეღავათი ჩვენც გაგვიწიეთ. ცოტა ხანი შუალედი დასვენება მოგვეცით. უმორჩილესი თხოვნით გთხოვთ. უმორჩილესა. მართლა ნუ მსოფლიო დგა ფეხზე. მსოფლიო დგა ფეხზე. სავარძლებიც აღარ არის რომ დასხდნენ. აღარ ორი მაღაზიაში რომ მივდიოდი, რო დადგნენ და იყურეს სკამებზე ვეღარა ვრცხდებითო ერთმანეთს აგონ ეგრე ვარსკვლავური წვილი თბილისშიაო. გავიგეთ, გასაგებია, მაგრამ ჩვენც დაგვასვენეთ, რომ ჩვენ შევძლოთ რაღაცეები. ჩვენც ნორმალურად ვიაზროვნოთ, ყველაფერი ჩამოვაყალიბოთ და ისე წარვმართოთ ჩვენი ვიდეო ლაივები. უფალმა დაგლოცოთ მშვიდობიანი.